21 მარტს დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე აღინიშნება. ამ დღესთან დაკავშირებით აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს ინიციატივით ვალერი არქანიას სახელობის არტ გალერეაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების ნამუშევრების გამოფენა გაიმართა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო თავისუფალი პედაგოგიკის ცენტრის მოსწავლეთა ფერწერული და მოზაიკური ნამუშევრები. შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, რადგანაც თავისუფალი პედაგოგიკის ცენტრის ბენეფიციარების ნამუშევრები ვიხილეთ დღეს, რაც შეიძლება ითქვას, რომ უნიკალური არის, რადგანაც სათითაოდ და სათუთად არის მოზაიკაზე ნამუშევარი და ძალიან დიდი ემოცია მოდის ყოველი ნამუშევრისგან. ყველა ნამუშევარი გაიყიდა და შესაბამისად ხვალ და ზეგ დაემატება ახალი ნამუშევრები და გამოფენა გაგრძელდება კიდევ 2 დღე. თავისუფალი პედაგოგიკის ცენტრი არის ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისა და ბავშვებისთვის, სადაც ბავშვები და უფროსი პირები ეუფლებიან მოზაიკის ხელოვნებას, ქმნიან ამ ნამუშევრებს, რასაც დღეს თქვენ აქ ხედავთ. აფხაზეთის კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტო ძალიან გვიჭერს მხარს ჩვენ, პირველი პროექტი არ არის ჩვენ, რაც ერთობლივად განვახორციელებთ. აქტიურად ვარ ჩართული, ნიკოლოზი აქტიურად არის ჩართული, აი ყველაფერში ეს მოზაიკა, ხატვა, ხონის თეატრიაც ან არის ჩართული. მნიშვნელოვანია, რომ ინტეგრაცია ამ ბავშვების საზოგადოებაში, ასე რომ გამოვიდნენ, ურთიერთობები ქონდეს, ძალიან დიდი როლს თამაშობს.